მოკლედ, რაც მე სასმელში და სიგარეტში ფული მაქვს გადაყრილი. გაურკვეველი წარმოშობის ღვინო იმ 90-იანებში. გაურკვეველი წარმოშობის არაყი, ვინც ის რისგან გაკეთებული. ან ეს სიგარეტები კაცს სასწაული, მაგნა, წვავდა ყველაფერს აქ. პაივანზე თუ მივდიოდი, მაშინ ვყიდულობდი პალმარს. მერე საერთოდ გაქრა ყველანაირი სიგარეტი და რას არ ვეწეოდით სასწაული. მერე ის Red and White და რაღაცები შემოვიდა უცებ. მერე ეს რუსულ საერთოდ როგორ უნდა გაიგარო რამეს, მაგრამ უაქციზოები რუსული, ტროიკა და რაღაცეები, საზიზღრობა. მერე პირველი გამოვიდა და პირველს ვეწეოდი. სამ პაჭკას ვეწეოდი დღეში, რამ სჯიდა, სად ქონდა მამუკა ჭკუა. ხო და ემის მერე და დღემდე და ასე და სად ქონდა ჭკუა, ვა ვა ბაბა მამუკა. ეს ფული ეხლა ყველამ რომ მქონდეს ეს ფული, რაც მე ღვინოში და სასმელში და იმაში სიგარეტში გადაყრილი მაქვს, ახლა რო ეგ ფული მქონდეს? გეფიცებით რა, შოტლანდიურ ვისკზე ნაკლებს არ დავლევდი და კაი სიგარაზე ნაკლებს არ მოვწევდი, გეფიცებით რა.